აი ამ ყველაფრის მიზანი არის, აი რაც ახლა ხდება ჩვენს ქვეყანაში, არის ამის მიზანი არის ის, რომ საქართველოს რუსეთ ურთიერთობები საბოლოოდ გაწყდეს. დღეს ვერცეთ მაღაზიაში საქართველოსში თქვენ ვერ ნახავთ რუსულ დროშას გასაყიდად. აი წამლათ რო გინდოდეს, წამლათ რო გინდოდეს, დროშა რუსულს ვერ იყიდით ვერსად. და აგერ ხედავთ შაბათი შავნოდარამ გამოიტანა რუსეთის დროშა და ნახეთ ერთი რა დღეში არიან დემონსტრაციულად წვავენ რუსულ დროშას. ადამიანები, აი ახლა ეს დროშა რო დაწვეს რა, დაიბრუნეს აფხაზეთი და სამაჩაბლო? აი ამ დროშების დაწვევითა და აი ამ პუტინ ლოების ძახილით იყო რომ დავკარგეთ ჩვენ აფხაზეთი და სამაჩაბლო დროებით. აი ამ ნატოს ძახილით იყო რომ ჩვენ და ახლა აი ესენი წესით, ესენი არიან ქვეყნის მტრები. აი ამ პოლიტიკამ, სააკაშვილის ამ პოლიტიკამ მიგვიყვანა ჩვენ აი სრულ ჩიხამდე. აი ახლა მე არ ვიცი პირადად რუსეთში ვიყავ ბატონო დავით და ესე იგი სიტუაცია იყო ისეთი, აი გავედი არბატზე, ძველ არბატზე, სხვათა შორის მაგ ძველ არბატის გზას, რომელიც აი მიდის მერე წითელ იმან მოედნამდე, ეძახიან საქართველოს რუსეთის სამხედრო გზას. და რატო? მაგზით დადიოდა მანქანით სტალინი. სანამ კრემში მივიდოდა, მაგზით გაივლიდა. ძალიან ისტორიული ადგილი. აი როგორც რუსთაველის პროსპექტი ისე, ხო? და აი რუსთაველის პროსპექტზე რო გამოკითხვა ჩაატარო, აი ესე მეც არბაზე ჩავატარე გამოკითხვა უბრალო რუსებისა, აი საქართველოს რუსეთის ურთიერთობა. აი აქ ეს დროშები რო იწოდა, მე მაშინ მოსკოვში ვიყავი და რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე ვეკითხებოდი ადამიანებს აზრს. ეს რეპორტაჟები გავიდა თქვენ კარგად ისე. ყველა გამომსვლელი აცხადებდა დადებითად ლაპარაკობდა. ეხლა მე იქ პოლიტიკაზე იმ კუთხით არ დაბიწყი, აფხაზეთზე და საბაჭოზე ლაპარაკობდი, ქართულ რუსულ ურთიერთობა, ყველა დაბობდა რომ ჩვენ მივესალმებით, გვიყვარს საქართველო. ზოგიერთმა წვილი აღზობა იქ დაწერა. აი აფხაზეთი და საბაჭოს ის აღიარეს ისა? შედალოცილო, შედა მე ვერ გავიგე, ეხლა მე რა იქ პოლიტიკური საკითხი კი არ წყდებოდა იქ ქუჩაში. თავარია ჯერ გაწყობების შექმნა, დობის დაბრუნება, ურთიერთობების აღდგენა. და ესენი ამ ურთიერთობების აღდგენას უშლიან ხელს, რომ რუსულ-ქართული ურთიერთობები არ აღდგეს, გესმით? იმიტომ რომ ეხლა შენ რო დროშებს დაწვავ, შენ რო იმას გააკეთებ აქ რომ აი ესეთ სიტუაციას შექმნი, ხო რა რაზე არის საერთოდ საუბარი რა? ხო და ეხლა იქ ეგეთი განწყობა, აქ რო რუსთაველზე გახვიდე და ვინმესთან ესეთი გამოკითხვა ჩაუტარო, მაშინ არ ვიცი, თავზე დაახევე ყველაფერს. იმდეს ზესდა ჟურნალისტი რეპორტაჟს აკეთებდა და მიესივნენ იქა. და ამ დროს იქ რა სიტუაცია? ეხლა იტყვის ვიღაცა, აი მათ ხო არა აქვთ დაკარგული ტერიტორიები. გასაგებია ჩვენი და იმათი სიტუაცია სხვაგვარია, მაგრამ თუ არ დაველაპარაკეთ, ხო არაფერი არ გამოვა. და დღეს ესენი, აი ამ რუსეთის შეურაცხყოფელი განცხადებებით, რუსეთის დროშების დაწმით, ცდილობენ რომ საქართველო დააბრუნონ იმ 2008 წლის პერიოდში. მე ხო გაიხარებთ რომ იტყვის რომ დაიბომბება თბილისი და დასავლეთი იტყვის აი საქართველოს არის დემოკრატიის უქრო. ამათვის კარგი რა არის, იცი? ის კი არა რომ რუსეთთან ურთიერთობა და არა ბომბები რომ აფშიოდეს და მაგ დროს იქნება კარგი საქართველო. ფათაშორის აქცია რომელიც გამართა თბილისში საქართველოს საპატრიარქოს პატრონაჟით, ეს აქცია კი არის მსვლელობა რომელიც იყო უდიდესი მასშტაბის. ეს იყო ოჯახის სიწმინდის დღე და ოჯახის სიწმინდის დღე 17 მაისს ჩატარდა გრანდიოზულად და მთელმა მსოფლიომ დაინახა თუ რა რაოდენობის ხალხი არის იმ ეროვნული გარკვეული ჩვენი ცნობები, ჩვენი ეროვნული ინტერესები სადარა. ნახეთ, აი სხვა ხალხი გამოვიდა და თბილისში გამოვიდა ერთი 100,000-ობით კაცი და რეგიონებში რამდენი ადამიანი იყო, ჩვენ ხო კარგად ვიცით, მარტო აი გორში გაკეთდა 15,000 კაციანი მსვლელობა ჩატარდა. და აი ეს იყო მათთვის აი გარკვეული განაჩენი, რომ ქართველი ხალხი არ დგას აი ამათ ხარეს, იმიტომ რომ ისინი აქციებს ატარებენ პირიქით, ეკლესი, ენა, მამული, ერთობა, სარწმუნოება ამოიღეს, პატრიარქს აგინებენ. აი ამ პიდარასტებს მიყავთ აქცია და
ეს ამითი გახშფოთებული ხალხი, ბევრწილად ეს ხალხიც, რომლებიც ამდენი ზღვა ხალხი, მაგიტომაც გამოვიდა, რომ პროტესტი იყო ეს გვა. ეს იყო ერთგვარად იმ დღისადმი პატივისცემა, ოჯახის სიწმინდის დღის პატივისცემა და მეორეს ხრივ იყო ასევე აღშფოთება იმით, იმიტომ რომ ის რაც ეს რუსთავეზე ხდება, ეს არის ოჯახი, სწორედ ოჯახის წინააღმდეგ დაგეგმილი გარკვეული ღონისძიება, ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ დაგეგმილი ღონისძიება და ხედავთ აგერ, აი მართლა გულს უხარია და ეს არის ადამიანები, რომლებსაც არც ფული მიუღიათ, არც რაიმე გარკვეული დივიდენდები, უანგაროთ მივიდნენ სამების ტაძარში, იქ აღევლინა პარაკლისი ჩატარდა, ლოცვა აღევლინა და ჩვენ მთელი საქართველო იყო გარეთ გამოსული, რასაც ქვია. აი ეს ამერიკის შეერთებული შტატების მარცხი არის აი ეს, მეგობრებო. ეკლესიას ებრძოლეს, ფული დახარჯეს, მაგრამ ეკლესიამ და ჩვენმა სარწმუნოებამ გაიმარჯვა მათზე, იმიტომ რომ ვერ მოახდინეს მათ ის რაც უნდათ. ჩვენი პატრიარქის, ჩვენი ბძენი პატრიარქის, ჩვენი მდელსახურების, ჩვენი სასულიერო პირების დამსახურება ის რომ მათ აი ესეთი რაღაც გარკვეულწილად ვერ განახორციელეს თავიანთი ბოროტის ძრახვები. რა თქმა უნდა, აქ იყო მთავრობაც. ეხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, ვიღაცისთვის ეხლა შეიძლება მიუღებელია ეს ხელისუფლება, მაგრამ აი როდესაც მაგალითად წირვის დროს სანამ ესე იგი როდესაც ბარძიმი გამოვა, ხო, არის იქ როდესაც ტარდება ეს ის მოიხსენიე უფალო თავრობა და მხედრობა შენიო და სააკაშვილის დროს იყო სხვათაშორის ეგეთი რაღაცა, რომ აი მაშინ ისეთი ანტი ხელისუფლება ყავდა ჩვენ და ვერ ლოცულობ, ვერ ვამბობ ამ სიტყვებსო, იმიტომ რომ როგორ მოიხსენიო მეო თავრობაო, რომელიც ხალხს ებძვისო და შვილო, აი რომ ლოცულობთო, იმიტომ არიანო კიდე უფრო მეტად არ ებძვიან რომ არ ვილოცო, უფრო მეტად იქნებიან ხალხის წინააღმდეგო და ამიტომ ჩვენ როდესაც დავინახავთ ახლა ასეთ დღეს თავრობა იქ არის ამ 17 მაისს, კაცო, აი ახლა მისასალმებელია, აბა ახლა იპიდარასტების იმაზე ხوار უნდა მივიდნენ, აბა იქ ღონისძიებაზე. დღეს არის ქვეყანა ომის ზღვარზე. ადრე ომი ხდებოდა იარაღი. დღეს ომში ვარ ჩართულები. ეხლა საგარეო საქმეთა მინისტრები ჩამოდიან და ამბობენ რომ ჩამოვაგდეთ ხელისუფლება. მოუწონ, მეტი რა გინდა, ჩამოვიდა უცხო ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრები, მიდითო ქართველებო ჩამოამხეთ ხელისუფლება. მეტი რა გაუნდა იყოს. ეს ომია, ჩვენ ომში ვარ. ჩვენ გავიხსნეს არაოფიციალური მეორე ფრონტი.